Sergio va bene. Agarro da gamo gelios, es glaja guino. Chadi, rodin de gamo tsvaria, neta. Es guino, vici matres, mara? Main su da tablio. Ashvili harag da leo. Sen, shkabiz romi gozi masachi chanda da leo. Vici, vešeni, ambavi, sabalije. Vici. Čiha, čiha. Ahlavi. Šens valšino veramo vedi sabalija. Patara vikavi da, dediz zuzu sarmane bevdi. Mohutsti da, čemi oplit monagal, hojnošic mecile bi da, micu nepki devacaraši matla behre koše, behre koše. Sabalia. Modi, shehu gemura, modi. Sheni toalit nach. Modi. Modi. Amas tu jovi arame. Mitkhali. Chemi sishkhali. Chemi khurtsi. Khedav sabali. Khedav. Joda, es meu arzabali. Erti, sats ali glechis shvili vira. Dedi topol. Uğuruş, he? Momentika. Maçale. Sabali. Maçale. Momentika. Magram, si çoçhlis, eşkida, si kvaruli, arasodes, arda mi kargavs. Amaçevs, çem tuis, areca. Sabali, momentika. Si lorşi iqo. Momentika. Da magiricem, kravebi. Sabali. Anas tohnida. Anda, cerlo vas tu apirebdi, ver mit khari. Girchevdi ragatsas mets. Shuno gavoshno. Kala vuje tam. Vadi che tega. Vadi, vadi che kira chale vadi. საცვალი გლეხიშვილი ვიღარ. დედი თობოლი, მაგრამ სიცოცხლის ეშხი და სიყვარული არასოდეს არ დამიკარგავს. მამა ჩემს ჩემთვის არეცა. დღედაღამ ყანაში, ცილურში ან ამჯელში ტყის საჭრელა. ყანაც და ტყეც შორს იყო. და ყოველურ შეფაცდილით მთელი კვირის საგზლით სამუშაოდ იქმედიოდა. და მე ამ დროს შინ თავისანა ბრავჩებდი ოჯახს პატრონობდი
ხომ სიდულია? ჩეკე შალბა თაია. ყველა ძუძვალო მათაია, სიდულია. სიდუ. ჩეკე შალბა. აშემსი. გამარჯობა შენი ჯუბანა. რა გიმარჯოს, ბატონო. ხომ ხარ კარგა? მადლობ. თქვენი წყალობით და მფარველობით ბათ გვარიანა. შევარც მინე შენი გასაზრდა. ამანდარე. ჩემი არ გავატა. ჩემი თხა. ჩემი თხა. მაგი ჩვენი მაგარის ბიჭია იყო. გაჩემო ბარდო, მუქთალო პასმა მიაჩო. აღარც მაგარი აწოს მე და აღარც ყველი და. ქვირაზან ბათაია ქალაქში რომ ჩაყო. გასვიზამ და ფარას ვიშოვნი. მოგართმევენ ბათაია ქალაქში პარას მოგართმევენ ქალაქის ამბავი რა იცი შენ საბასტრალიტა ორჯერ ყავდი ბაბას ქალაქში და შენზე მეტი აღარ ვიცი ყველაფერი მოუყურე ბიჭო მაგას თქვი რა იზამ ქალაქში რომ ჩახო რას ვიზამ და ვიმუშავებ ბერფულ შევაგროებ და რიონზე ბორანს გავმართავ კიდე თქვენ საჩუქრებს ჩამოგიტანთ მე ბათურია ცხენი მინდა კარგი ბატონო ცხენი ოღონდ გავხედნავ ჩამომიყვანე. მე თვითონ მინდა ჩემს სკვაზე რომ გავხედე. კარგი, გავხედნავ ჩამოგიყვანე, ოღონდ თუ გამოგავდე ჩემ ბრალი არ იქნებაც. მე მუსლიმული ახალი ხი მინდა, თუ ძვირი არ იქნება. კარგი, გიში, ჩამოგიყვანე. ბატონო, მე თქვი გოგო. თქვი გოგო, ნუ გწყვალია რა ჩამოგიყვანე. მე მაგას ერთი თხა ენდომება, ბათურია და აბა შენ გამოყვანე ძმენელა. ნუტილს. ეს არია გოგო. საბალიას უყურებს შენ? ე გოგო, მოდი ნახე თქვი როგორ გაუსიო.
კეთრი ნასიდულია? თქვენადის ბათაია. მინდა ვიყო. ბადამ ჩენია იმ დასაწვავ ქალაქში. ვაი სირცხვილო. ხალხს ციმბირში გზავნიან არტირიან და შენ რა გაქვს ბიჭო სატირალი? ცუდ ადგილას ხომ არ გიშვებ ბაბა? მომიძულეთ ხო? თავიდან მიშორე. აი ნახავ, წავალ და სულ აღარ დაუბრუნდები. რა ამბავია? ვინაატირა ჩემი ბათურია. რა ამბავია ბაბა? რა იყო რა მოგივიდა? ვინაატირა ჩემი ბათურია? ტირი ნანა? არ მინდა ბიწოლა ქალაქში წასვლა. ეს რამე ისმის, ეგ არ გამაგონო ნან. კაც ბუმბულში გაწვენენ. შენ კი სულელ ჭინჭრაქასავით ფუჩეჩ ფუჩეჩო გაიძახი ნანა. სულელი ყავი ხარ ბაბა. კარგი წავი. შედობისა ძაბული. კაგი მაქვს სამას. ეს რომ აქ დავდო, ხომ არ შეწუხდები? არა ბატონო. აბა შენიც ჩემოპოპი. არ გინდა ლაბარაკი ბატონო, მოიდა და ყველაფერი ისე იქნება როგორც გითხარი. მადლობ ჩემოპოპი. ისე ამბობთ არა, კი ვიცი შენი კეთილი გულის ამბავი. თუ დავჩი ცოცხალი. არ გინდა ბატონო ლაბარაკი. ნებიჯო წევიდა ის ხალხი, რა ხარდა ეცე?
სახლიდან გამოვედი, სულ მეგონა რომ რაღაც აუცილებელი მავიწყდებოდა. ცდილობდი მომეგონებინა, მაგრამ ვერ ვიგონებდი. ბავშვი იყავდა, რა ვიცოდი რომ აქ გული მრჩებოდა, რომ ჩემს მიამიტ სიყვარულს, ჩემს ბავშვობას და ჩემს ნორჩ დღეებს აქ სამუდამოდ ვტოვებდი. ცოლიცადივი ცხოვრა ქალაქში. ამ ცხრა წელიწადში მამა მოეკვდა. ჩემმა ძუძუმტე საბალიამ სემინარია დაამთავრა და მხუთლ ადამიანს. ერთ დღეს ბატონთან ანგარიში დავასწორე. ჯიბეში წვითა და ხდავით მონაგარი გორიო დე გროში ჩავიჩხრიალე და ჩემი სოფლის გზას დავადექი. გიდი და პატიოსანი მაშინ არის კიდევ ერთი კარგი ქალი თვალად პასიკოზე ნაგლებია სამაგიეროდ აზნაური შვილის ოჯახია გაზრდილი ერთ ქალად მარტო მისი გარება მაინც და მაინც სილამაზის მძებნელი ხარ? აგერ მყავს? ძაბუ, ჯაბახვიტიას ქალიშვილი. თუ თვითონ არ გინახავს? კითხე ვისაც გინდა. ასია ბატონო. აბა, შენ ვინც გინდა ბატონო? მის პატრონს ჯერ უფროსი ყავს გასათხოვა. არ მინდა ჩემობასთან ცოლი შერთო. სულ არ მინდა. აღარ მომეშვები? გინახი ამისთან. კაი ბატონო. ჩემი ბავშვობის ნატურა ავისრული. რიანზე ფორანი გავმართე. ახუბრობა ახლა ეს მის
გამოდი ბათაია, გამოდი. იმის თანა ხალი გამოვინახე, იმის თანა ლაქს ვეღარ მეტყვიცოდე. ყოფა შეკობახიას პასიგოსან ჯობია და ზაბუხვიკიას ქარსანს. მეზობლებო! მიშველეთ, მეზობლებო! მიშველეთ! ხომეშმარეთ რაღაცა! ნუშიაჩ მევინებ, ჩემ თავს ბასკარ უჩარგიას! შეაგნებინეთ ამენ აირად, რომ საოჯახოთ არ ვარგივარ! მომაშორეთ ეს კაცი! გუთხარით, რომ ლენჩი ვარ, უქნა და ბრიყვი ვარ! ახლა გადამიანა, გადარეულიც ვარ, გადარეული! რაც გინოთ ის უთხარით ჩემზე ვონ, მომაშორეთ! დანანე, ბათაია, ჩემს გამასწორებას თუ ყოფილარ კაცს! რა ქნა და მე სულ სხვა რამე მედუგუნებაში. სულ სხვა ვინმე მიღადრავდა ბოლს. დღე ისმელანდებოდა და ღამე ისმესისმებოდა. სიდო, სიდო, ვეწახთი, მაგრამ ის არ ჩანდა. მამამისი შვილებს გველე შაპივი დარაჯობდა. თვითონ ხომ ერთი ყოვლად უღმართი ცხენის გვერდი იყო. სიძეც მასავით ქვეყნის დამაქცევარი უნდა. ბრძანდებით თქვენ და ბრძანდებით სტუმარი ბრძანდებით თქვენ და დაბრძანდით ალბათ ვერ მიცანით ბატონო ბათავარ ქექია ბათურია ჩვენი ალმასთან ქექიას ბიჭი დიახ ბატონ რამ ხელა გაძლიო ღმერთო დაიღო საშირიზაზე ხაიშიდან თხენი მომყავს თქვენთვის. საქმეზე დილით ვისაუბრო. ახლა სტუმარი ხარ ჩემი. საკეთებდი ქალაქში. ერთ გლახა ბატონს მომსახურებოდი, მაგრამ სადა ფარა მაინც შევაგრო.
არის ყველა სხვა არაფერი. რატომ ასე? ერთხელ მე შევინახე. ხალი მე ოჯახი. აბა უკნარა ვისმო. ხალი ცხენსა და ხვადაც თვალის ჩინივით უნდა უვლიდეს. ვიცი. ისტვიცი შენ, რომ დღისით სულთან ლაბუცი ვაშკაცისათვის სირცხვილია და თავის მოჭრა აეს. მაგითვით. დიდებულია, დიდებული გურის კოჩი. სადი გოგო. მეგონა ქალაქში წახდებოდი, მაგრამ არ წამხდარ ხარ. რა ხელობა იცი? ხნავ, თესავ, რიანზე ბორანი გამმართე. კაია, კაი დაგემართოს. აბა, დივირთვა. მოისმენ, ბატონ. Сиду. Сидули. Да, не знаю, вообще. Сейчас. ხება არ უნდა მას. პირდაპირ მითხარი რას თქო? ისე აქ კაცეთი შენი შენი დასასვენი არა? ე? ის კავშე როგორია? დაუჭირს, ეგ იყოს თავისი უნაგირით და 15 მანეთი ფულად. აჰა. დასაყრელი ფარა ვინ მომცალ, აბა. ცხენზე და უნაგირზე თანახმავ. ფარად? 5 მანეთს მოგცემ თუ გინდა? 15. ჟიუტი ფარზე გას. 5 მანეთი ფული. 10 მანეთი მაინც უნდა მეც. 5 მანეთი. 10 შენ იმ გლახა ბატონმა ხომ არ გასწავლ ასეთი ვაჭრო? ამ ცხენის ფასი შენს კარგად იცი. გოდა რომ ვიცი, იმიტომ თქვი 5 მანეთი. კი, მაგრამ ჩემი უნაგირი არაფერი ღი? ხო, კაი, კაი. 5 ნახევარი ისიც мама შენის ფათრი. კარგი, აბა. ჩვენ ახლა წავიყვან და ფარაზე მერე მოვრიგე. ისე სულცხეს არ ძმეგარა. ისი ვერ დაიგეხნის, მაგრამ უშაცხენია, ვინც აიფონს არ შეგასწრო. ისკალებო და შეგას. ერთ ორ ღამეს ჩემ ქოხშიად გაათევდა კაცი. მადლობთ, მაგრამ შინ არ არის ფასდა მეჩქარებ. ისკალი რა შენი? რომელი კაცი? ეგერ, კოგი წალი რომ მოა. რა უნდა იყოს? შვილია ჩემი. აბა გამოსვა, მოიტახელი. მიხედეი. ჯერ უფრო სიმღალს გასათხოვა. უფროს თავისი პატრონი გამოუშვებ. ჩემი მაჭანგალი დაღლებს არ დააჭმევინო იქაგან. უგეშინე, სიდულე, ყველაფერი კარგად იქნება. აგი აბედნიერე. თავისთვის ვეღარ მოიჩალა ბატონი.
რაც კაი კაი დოდოები იყო ამ კუთხეში ყველა შხებს გაატან მეც კი მინდოდა ერთი კაი ძალი ბატონ ჩემ თქვაზე გამომეზა და სანამანე შემწერ არის კიდე ერთი მოსატონიდო მარა მის პატრონ ჯერ უფრო სიყავს გასათხოვარი და რა ვიცი რა გემარტა, გიგლახაკო. დაწუნა. ანახმა ის კაც. ჰებიჯო, მართალი მითხარ. მართალს გეუბნები. აბა, წვილი ჩემგან რასაკადრისი. მიგიღო, კარგად. შე როგორ გონია? მე მაგას ვერ მოახერხებდი? მიმიღო რომელია? მეორე ხალხს თუ კიდე შენ გამოგაყოლებო. როდის ღიარ დაგვითმა, შენი თანხმობა გვინდოდა. შენ ჭკუაზე თუ ხარ, ჩემი თანხმობა რა გინდოდა? მზითებს ვერ ვატან და იმაზეო. თავში იხალოს თავისი მზითები, როდის? როცა იტყვის. თუნდა დღესო? თუნდა დღესო. დაიღალე ხო, შენ გენაც ვარო ზედა, როგორ ასაკ. აბა რა გეკონა შეგარჩენდი ჩემს გამასხარებას ასიძამ ასეთი ყოფილა შენი ბე ეში დო სიყვარული დღედაღამე გულით დამკვდა. იმ ღამეს მთელი არსებით მასვენებდი. რა ვიცოდი რომ ჩემი ხატი ამ დროს მაგანი ჭედებოდა და სიდუსმა ვიურად ბედმა იმ ვერაგიბას გამიჩერდია სხელით. სალომე მომივლინა. რაღაცობდა ძამა. ვერავითარი ძალა მე სიდუზე ხელს ვერ ამღებინებდა. რომ ვაირო მარც იმის უნარი შემწევდა საბრალო სალომესათვის ხელი მეკრა
დაი წინდვის მხევალი ღვთისა სიდუ და მონა ღვთისა ბასკან სახელითა მამისათა და ძისათა და წმიდისა სულისათა აძ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ წელიწადი ცხრა დღეს არის შეუმჩნევად დაკრიმდა. ოთხი შვილი შემეძინა. თმაში თეთრი გამომერია, მაგრამ ეს ოხერი გული მაინც სიდუს სოფელ გულუხეთისაგან მიმიწევდა. არ იყო ქვეყნად სოფელი, რომ ისე სანატრელი ყოფილიყო ჩემთვის, ისე ახლობელი და თანშორეული, რადგან იქ ჩემი მეუღლის გადამკიდეს ხი არ ჩამეთქმებოდი. რა ხნა ჩემო საყვარელოც, არ წავიდოდი, მაგრამ ხომ იცი, ქაკუცი მეტიას ქორწილი უჩემო თორ ჩატარდება. ხეც მიმდინარ ჯანდაბას ყოფილა ის ჩემი სამარბლელი ყანები, ცეცხლი წახკიდებია იმ ბორანს, თუ ჩემი გულის ჭიას ერთი რჯულზე ვერ გავახარებ.
გერჯია გერჯია ბალინო გერჯია მოკა ბოლი ხალხალე ამბობონ ჩაკალე ქეჩაჩილო ბეშავო ბეშავორფალე ოჩა ბატაია შენკაცობას ამდენა ოჩა შემოვიჭდი. თქო გემედრებით, სადაც გადაღებულ ცხოვრებას ნუ გამიწარ, წადი. არ გინდა, წადი. წადი. მითხარი, საწავედი. სად გადავიკარგო? ძულში წადი. მე ქმარი ავს და ძალიან თვალპატივსანი ქალის არალს ნუ გამიწარ. სიდულია. Сиду. აღარ
ხანდაში დაიცო. გიგონი? მას შემდეგ აღარ მინახავს სიდო. ბეთ შეურიგდა. და მერე წავიდა და წავიდა ეს ცხოვრება. ხან სიცილით, ხან ტირილით, ჯაფაში, ჩაპანწყეტაში. და ახლა იმ გავლილ დღეებს რომ ვიგონებ, გული მწყდება. ისევის დრო მინდა იყოს. ისევის ახალგაზრდა. ისევის სისულელე. ისევის სიცოცხლით სავსე. და ბრიყვი ბათურია მინდა რომ ვიყო. Oh,
იდი მადლობა ბატონო მაქსიმე. მადლობ საყვარელო ჩაყრებო. რაში მისწი მადლობა. რა ამბავში? რა გინდა თუ? რა უკავინე და შეგაცო. ის რომ იცოდე რა მინდა. პატრონად არ ჩემდა ყოლობო. მოკიბრუნდა. ყოველთვის ხულობა არ უნდა ბათადა. მაშინ ვიჭებ ფელანდერიან ბისთვის. თავაც იმბინე თუ ყოფილი ვარ კაცი. ბათაკე კი ასთავზე მარტო წისფილის გარ დაბრალებული. ჩემო მაქსიმე. რას მაშინებ, მაშინი ცინბილი, რას? ფიში თქვენ უნდა ჩაერიო. ყველაფერზე თქვენი და დაიწერო. შევით ახლა რაღაც მიჩერები. ხო, კარგი, კარგი, კარგი. ხალში შევატოვებდი და ხუცესის სახლისაგან გზას გავდგებდი. რაღაც ეშმაკად, მაინც და მაინც იმ ჩემს მისვლაზე უნდა გამწარებულიყო ტურა და ჩემთვის დასაკლავად გამატებული ქათამი შეეჭა. იმ მამალ ინგლის შესაძმოც როხასაც იმ დღეს გაუშრებოდა რძე. შეშნო სადალაზაც გაუმარჯოს ჩემო საბალია. გაუმარჯოს. იჩაცხლე. მამალი მგლის შესაჭმელ ძროხასაც რძე მაინც და მაინც ახლა გაუშრა. და ყველიც ვერ მოგართვი. გაუშრებოდა. ხდება ასე ხანდახან. სამაგეროთ ღვინო გაქვს. კარგი, ჩემო საბა. ხო. კი. კიდევ გაგიბარჯოს. მეღარს. მიერთი ჩემო ბათურია. წავალ, წავალ და ჭალოს იხედო ამ წვიჭი. Thank you.
Ali. Ali, te deixa esta usar. Oi. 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 Ratzen qavida geta ka ase utsebshi mqraloberi katso. Ya mitsalam. Kudebi mgoni. Mishvele ragatsa. Oi. Ra ari se sakhetsa. Tsima opsma da asqa. Oi. Tsima opsma da asqa. Oi. Oi. Kudebi. Ustadis xeli etqobda da es ustadi erqa Modi zileba modi sadaqa dexas ha Halo salom yadekse Bokhada arqudebi da amde khals baxshami arunda Adeki kalu zevi adeki Kalos, kimshi chamde ikneba, kimshi. წელიწადი ხნავდი თოხნედი ამ დალოცულ მიწას მეზიდებოდი ხანიდან დოლაც ჩემი ვაჟკაცები ამ მიწის ბარაკით გამიზრდია მისი წვენიც მათთვის მიწვენი რა ვქნა რომ იმ ოხარ ბორანზე გული არ ჩერდება და აქეთ მომიწევს მეც აქ ჩემ შვილებში ჩემს კეთილებში მინდა რომ მინდა სიმინდის ყოველღეროს ფესვი ჩემი ხელით გამომტო Че веравин мамчнемс, маграм вайрон, цвелебури цалвоне, агарапус. Я ще мамі сходи, тука леві. А?
ხუთია რაც გადავწყვიტე და თუ არ დაგვიჯერებს, მერე მე ვიცი მაგის წამალი. რა ხნა შეიძლება ვნახავ რა სიტყვით. თქვიო თუთია. შენ თქვი მურზა. მაშ ასე ბაბა. სანამ საქმე შეუდგებოდეთ, ერთი რამე გულახდილად გითხარი. ვარ თუ არა ჩვენ შენი შვილები? აქამდე კი ვიცოდი რომ ჩემები ხართ, მაგრამ ახლა რა ვიცი. თქვი შესულ წაწმედილო, გამოთხდი. ვინმე ხომ არ მეხმარებოდა ამ საქმეში? რატო ეგ ძაღლი შესაჭმელიანა არ მიგახმება ძირს? ხალხი საქმეზე გელაპარაკება და შენ რას ლაკლაკებ? თვითონ რომ არიცი შეუსინდს შენ. როგორ ნამდვილად ჩემი შვილები ხარ? მე ვერ წარმოგიდგენ და ახლა გინდა იჯერებ, გინდა რა. დაგიჯერებ, ბაბა. ნამდვილად შენი შვილები. გულახდილად რომ მიდგათ, ვერაფერი შვილები მგავსად. ბატონო, კარგები ვართ, უცუდები ვართ, მაინც ხომ შენი შვილები ვარ. ყავსაც თავის ბახალა ქვეყანას ურჩევი. ხოდა, რადგან ნამდვილად შენი შვილები ვიყოფილო. მოიცა. ერთი ამ ციდან ჩამოფრენილ ანგელოს შეხედე. არა, მე რა მოხდა რომ ბებერია. მაინც ანგელოსი. მიყვირს, ბიჭო, ძალიან მიყვირს. რამ გამაწრებინ ამის ხელში 25 წელი. სანამ ახალგაზრდა ვიყავი, უძლებდი. ცოტა სიყვარულით, ცოტა ხათრით, მაგრამ ახლა მოუკუცდი, ბაბა. დაუმერდი და მეტი აღარ შემიძლია, კაცო, აღარ. ბუმბული მაინც ვიყო, ბუმბული. ხარი წამიღებდა სადმე, გადამკარგა და მე მიშენებდი ერთს. რამდენი დაბერდა, იმდენი გაავდა, იმდენი მეც გამიჭირდა შვილებო და მეტი სატანა აღარ შემიძლია. გააჯუ. თუ არა, შენ ქაქანს თუ უყურებ, პარე ორი ღამე შემოგვაქვს. და მე ბაბა სახლში არ შვილი მელოდება. მოგვისმინი ახლა, ორი დავიდე და რასაც გეტყვით, კარგად დაიმახსოვრ. ამ ქალბატონს თქვენ ვაყოლე ხართ? ამას დედამისის მხარე უჭირავს, თქვენ არიცი, თორემ მე კარგახანია ვარ. ორივეს ჩემი გიჟად გამოცხადება უნდა. გიჟად რომ ცნობენ, მერე უყურე თქვენ მაგათ პარპას. არიცი, შეიძლება გათხოვდეს კიდეც. ერთი ისმაილს მითხარი, დედაკაცო, ვინ მოგზავს? გულში ვისი სიყვარული ჩაგვარდნია? ნუ გეშინია, ნუ არ მოკლავ, პირიქით მივალ და შევეკითხები. სად იყო აქამდე ის მამა სულძაღლი, სად? მიღალატე ხო? გამოთხდი, დედაკაცო, გამოთხდი. მიღალატე ხო? გაჩუმდი, გაჩუმდი, თორე ჩაგთხლი ამას, გაჩუმდი. კი ბატონო, კი? სადაც გინდა წადი. მაგრამ იცოდე, შვილებს, აპაპაპა, შვილებს ვერავითარ შემთხვევაში ვერ გაგატან. ვერა. აი, ახლა ბაბა, დაჭერ. აბა როგორ ცირკვევა? სადავოა კარაფერი ყოფილი? შენ мама ხარ ჩვენ. ჩვენ გადავწყვიტეთ ისე მოგიაროთ როგორც мама შეხედეთ. ამის შემდეგ ხანაში თოხით შესული არ დაგინახოთ. დაბერდე ბაბა, თავს დაუჯერე. დაიჯერე რომ რაც შეგეძლო აღარ შეგეძლო. სამი რამე ეგევალება. შენს თავს, შენს ცოლს და შენს ბორანს უნდა მოუარო. ფერი ჩამომართეთ. ფუნცარიელ ტარიელზე დამბავეთ. ერთ რამეს გთხოვთ. მაინც რას ითხოვ, ბაბა? რას ვითხოვ და... თუ წაღება აბარებ, წაღება იყოს. ცოლი ჩამომართვით, მაგრამ და ამით გავათავოთ. ამის საშველი არ იქნება.
რაო ბაბა? მაცა მოხუცებული ვარ შე. გუშინდელი ბალხები ჭკუას მასავლია. მაგას რატომ ამბო ბაბა? თითხანს გვინდა იცოს ხო სხვა ხომ არაფერი. ბაბა შეკალო. ანაში თუ არ წავედი სამუშაოდ და სათიბში. მაშინა არ მოკვდები სწორედ. მოკვდები კი არა. ასე ასე ბაბა. აი, კაი, გემორჩილე. Thank you.
ჩვენ წავალთ არა. ყველაფერზე შენაგეთ პასუხს. ასია ეს. მე მაგ ბებერკისერს მერე ტყუილად მუღარ დაბრუნდები სახლში არ მოგხედა ვიცოდე რა ვქნა ჩემოსავლო მარტო გიქდოვებ მაგრამ შენც ვიცი რომ ასე დროს მე ჩემშვილებსა და მეზობლებს განზე ვერ გამოდგებოდი და შენს გვერდით თბილ კერიასთან ვერ ჩამოჯდებოდი ყველანი ერთად ჩალადედის გზას ამ ხამეში იმიტომ დავადექით რომ განთენია საჯანყებულ ფოთის მუშებს გვერდში ჩვენს ამოსდგომოდი. ფოთში ისეთი ორომტრიალი და ისეთი არეულობა იყო, რომ შვილები დამეფანტა. მაგრამ მათ საძებნელად მე აღარ მეცა. მეც იმცხელ საქმეში ჩავერი. ბარაქაში გავერი იგი არა მეტიც რკენი. და როცა დავმარცხდით, ჩვენი გულკეთილი მამასახლისის წყალობით, ახალთაობის თავკაცებთან ერთად, მეც სატუსახოში ამოვყავი თავი.
გასპინძეთ. ვინ უნდა იყოს? აა ვიცი. ეს ვინ მოსულა? ღმერთო, შენი სახელის ჭირიმე. ბათა ხარ? ბათა ვარ. ბათა. ბათა ვარ საბალია, ბათა. შენი ჭირიმე, ბიჭო. ცოცხალი ხარ, ბათა? ცოცხალი. ცოცხალი ხარ. ბათუნია, ჩემო ბათუნია, ჩემო კიკილა. კიკილა, ერთი დატრიალდი შენებურად. ახლა იქნება. გაჩერდი ბათანცო. ვერა ჩემო საბა, სახში მისვლა. დარჩი, შენი სამყოფი ღვინო კიდევ სულში. სხვა დროს. ბათა, მომიცადე ერთი. ხომარა ფერს მინალავს აბა. შენი ცხენი უთუთია იყო შინ მოსული. სენაკს ქონია საქმე. აქეთობისას სულ ჭენებით უტარებია. გაუფლიანებული გარეთ დაუბავს. ოფლიაზე კაციებულა და მომხდარა ისაცოდა. ახლავზე ერთი აგურიც არ დამიგია. ყველაფერი ეს ჩემმა შვილებმა. მაგრამ ჩემი შვილები ხომ მერიყა. ეს ბაღი ჩემმა შვილებმა აშენეს და ესეც ხომ მერიყა. ჩემი ქვეყნისთვის არც სისხლი დამიღურია, მაგრამ ჩემი შვილების სისხლი ხომ ჩემი სისხლი. მე მას შემდეგ ცხოვრებას ხარკს შვილებით. მე ცხოვრების არაფერი ვერ ვარ. და ალბათ იმიტომაც არის, რომ ზეს თანამართ უსწორ თავს.
Ramelami tetsapto. Ისინი ორი ფიანაშე. რაღაც გევა. Ავიც, და იმას ამბობ. ეგება თავის დონეზე გასე. მოდი ახლა წავიდე. ზოგი წავიდე გასე. უკანესოში გადავიხედე არციკა. რაც მოხდა, ზედან გადასული ის მახე რაიცი, ჩემო ვედოს. მაგისგან ღმერთმა დაგვიფაროს. საუკუნის კაცი კია, მაგრამ მიშვილებს და შვილიშვილებს მისი დაკარგვა ყოველთვის დაენანებათ. მე რძალი ვარ აგერდა, სასიკვდილოდ მეც ვერ გავიმეტე. კაცია თვითონ ამისთანა. ნამდვილა, ჩემო ძაღლი, ნამდვილა. ედუსი! ბატონო! შენი ჭირი მე, ედუსი!
ბავში იქნება ვინმე, ჩვენებთან ჩააგზავნე. აგერ არ ყოფილა სახლში. ბათა, ჩემი მამა მთილი. გადამრი, რას გადაბარები? შენი ჭირი მეტუსი, არ დამზარდ. ჩააგზავნე ვინმე. რავა დამზარდები, მე თვითონ ჩააგახლავე. გადომქენი ბაბას. რატომ დაგვიხეთქებულები? ცუდად ხომ არ ახარ ბაბა? ცოცხალი კაცის დატირება. ვაი ჯერი.